მიმდინარე წლის 6 და 7 ოქტომბერს მდინარე რიონზე საქართველოს ჩემპიონატი უფროსი ასაკის ნიჩბოსნებსა და დიდებში ჩატარდა. ასევე საქართველოს პირველობა კანოეთი და საბაიდარო ნიჩბოსნობაში 2003, 2004, 2005 წლებში დაბადებულ ნიჩბოსანთა შორის გაიმართა, სადაც თბილისის, რუსთავის, მცხეთის, დუშეთის, ქუთაისის და ფოთის ნაკრები გუნდები მონაწილეობენ. რეონდული დღე არის ჩვენი კანოე სეზონის დასასრული, ეს თვითონ ტრადიციული კანოე სეზონი სრულდება საქართველოში. მე მინდა ყველას მიულოც, რომ ეს დღევანდელი დღე, მით უმეტ ეს, რომ დღევანდელი წელიც ქართული კანოე კაიაკისთვის ძალიან წარმატებული იყო. ასევე მინდა აღვნიშნო, რომ განსაკუთრებით ფეხბურთელი სპორტსმენები გამოირჩევიან, მათში დიდ პოტენციალს ხედავთ. დღევანდელი ტურნირი ერთ-ერთი გამორჩეული იყო თავისი სიმძაფრით და ასე ვთქვათ მოულოდნელობებით. არ გამოდიოდნენ ევროპის ჩემპიონი, ევროპული მსოფლიოს ვიცე ჩემპიონი რაზან ადირაძე, ბლიკო მალანია, ადამიანები, რომლებმაც შექმნეს უკვე კანოეში ისტორია და ეს ისტორია შემდგომში პოზგულისთვის უკავშირდება ფოლს. და ეს კიდევ ერთხელ რომ ძალიან წარმატებული დასასრული არის ჩვენი სეზონის, ვინაიდან წელს საქართველო ქართველი სპორტსმენი გახდა ევროპის ჩემპიონი კანოეში, ზაზან ადირაძე გახლავთ ეს, ხოლო აქ გამოვლინდნენ უკვე ახალი სახეები, რომლებითაც მომავალში დაკომპლექტდება ახალგაზრდული ეროვნული ნაკრები და რომლების მონაწილეობასაც ჩვენ ვიმედოვნებთ უკვე უმაღლესი კლასის ტურნირებში. დასრულდა საქართველოს ჩემპიონატი კანოეში, რომელიც გაიმართა ქალაქ ფოთში, მდინარე რიონზე. შეჯიბრებაში მონაწილეობას ღებულობდნენ როგორც საქართველოს ქალაქები, ასევე კლუბები, რომელშიც მივიღე მონაწილეობა. გავოვედი 200 მეტრის დისტანციაზე, დავიკავე პირველი ადგილი, ასევე ვიას პარეზეთ ორიან კანოეში ასევე დავიკავე პირველი ადგილი. მიზანი იყო ვენახა სპორტსმენების მომზადების დონე, საშუალო დონის მომზადება უნდა შეჯიბრზე, ძირითადად თავი გამოიჩინოს ნაკრების წევრებმა, შედეგები ნორმალური შედეგები აჩვენეს და ამ შეჯიბრის შემდეგ ჩამოყალიბდება საქართველოს ნაკრების გუნდი, რომელიც შეჯიბრი გოგონებსა და ვაჟებს შორის სხვადასხვა კატეგორიაში ერთადგილიან და ორადგილიან ბაიდარეთი და კანოეთი 200, 500 და 1000 მეტრიან დისტანციაზე ჩატარდა. შეჯიბრის გამარჯვებულები მედლებით დააჯილდოვეს.